რაც შეეხება ახლა თვითონ ამ შრეებს, ეს შრეები არის, რაც უკვე ისე როგორც კლასში, აი თქვენ სკოლაში ხედავთ, რომ არის ხო შრეები, პირველი კლასი, მე-7, მე-9, ხო? და სხვადასხვა დონეები ასევე აქაც. ახლა თქვენ ხედავთ, რომ არის ადამიანი ბომჟი, რომ ეს ერთუჯრედიანი მოვიდა და ერთუჯრედიანი მიდის ამ ქვეყნიდან, ვერაფერი ვერ გაიგო, ხო? იმას ეკუთვნის ქვედა შრე, პირველი კლასი. ესე იგი, ის ჯერ უნდა განვითარდეს. იმას მე-9 შრეზე ვერ დასვავენ. და მოდის ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი სიკეთე ჩაიდინა, საოცრად განვითარებულია, განათლებულია, უკვე ღვთის ენერგიებთან აქვს საოცარი კავშირი, ასკოლეს დაჭდება უკვე მე-12 შრეზე, ან უფრო მაღალ შრეზე, ხო? ანუ მას ეკუთვნის სხვა დონე. ზედა დონიდან ჩამოდიან ქვედა დონის სულებთან სამუშაოდ. ეს პროგრამაც არის ჩადებული, რომ განავითარონ როგორმე მათი სული და დადებით ენერგიით აღავსონ. ქვედა შრეებიდან სულს არ აქვს საშუალება რომ ზედა შრეში ავიდეს. სამაგიეროდ ქვედა შრეებიდან უფრო ადვილია მატერიალურ სამყაროსთან კონტაქტი. ამიტომ ძალიან ხშირია რომ აი იგივე დაუშვათ სეანსებს რო ატარებენ თებშთან და ასე შემდგომ თქვენ იცით ეს ამბები. ძალიან ხშირია და ნაპოლეონის სახელით და ვიღაცების მეფეების სახელით რომ მოდი აი სწორედ ქვედა ეს ბომჟები და ქურდები და ეს ხალხი შემოდის საგძირითად და ისინი გეკაკუნებენ თქვენ. იმიტომ რომ მათ აქვთ ყველაზე ახლო კონტაქტი ამ სამყაროსთან. ქვედა შრეებიდან სულები უფრო ხშირად მოდიან ამ ქვეყნად. დაახლოებით 50-60 წელიწადში ერთხელ. ზედა შრეებიდან რაც უფრო ზედა შრეა, მით უფრო იშვიათია შემოსვლა. მაგალითად, გაუტამა ბუდას როგორც დიდ სულიერ ოსტატს მეცა ერთადერთხელ დაბრუნების საშუალება 25 საუკუნის შემდგომ. ხოლო და ხოლო. ამიტომ აქ არის გარკვეული კოსმოური პროგრამა წესები და ქვედა შრეები, ეს არის დაბალი განვითარების სულების ადგილები და რაც უფრო ზედა შრე, მით უფრო ესე იგი მაღალ დონეზეა სული, სულიერი კუთხით განვითარება.